Katy Perry და Orlando Bloom-ი რომში თავიანთი მეგობრის, დიზაინერ Michi Nonu-ს ქორწილში იმყოფებიან. გუშინ სტუმრები პრეფართიზე ზღვის პროდუქტების რესტორანში შეიკრიბნენ. წყვილი თავს ვერ იკავებდა ერთმანეთს, ეხვეოდა და კოცნიდა. სხვა სტუმრებს შორის Carly Close, მისი მეუღლე Joshua Kushner-ი და ცნობილი მაგნატი Mickey Hess-იც იყვნენ. თუმცა მთელი ყურადღება მაინც სამეფო წყვილის, პრინცი Harry-სა და Meghan Markle-სკენ იყო მიპყრობილი, რომლებმაც თავიანთი 5 თვის ვაჟი Archie სახლში დატოვეს და ცერემონიალზე დასასწრებად იტალიაში ჩაფრინდნენ. ტაბლოიდები წერენ, რომ წყვილი საკმაოდ თავდაჭერილად იქცეოდა. Ellen DeGeneres Hollywood-ში უდაოდ ერთ-ერთი საყვარელი ტელესახეა. 2003 წელს შოუს გამოსვლისთანავე Ellen-მა ყველა რეკორდი მოხსნა და Hollywood-ში სახელიც მოიხვეჭა. 2016 წელს წამყვანი პრეზიდენტის თავისუფლების ორდენით დაჯილდოვდა. 2017-ში კი 59 წლის Ellen-მა ყველანაირი რეკორდი მოხსნა, როდესაც People's Choice Awards-იდან სახლში თავისი მეოცე ჯილდო წაიღო. თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა Ellen DeGeneres-მა მაინც მოახერხა და თავის ვარსკვლავურ გზაზე ცნობილი მტრები გაიჩინა. მათ შორისაა კეიტი გრიფინი, ჯუან რივერსი, დრიუ ბერიმორი, კელი რიპა, კეტლინ ჯენერი და პირს მორგანი, ბოროტი ქერათმიანი. ასე მოიხსენია კეიტ გრიფინმა შოუ წამყვანი თავის წიგნში, პირს მორგანმა კი მას პირფერი უწოდა. თუმცა ელენი მაინც საყვარელი შოუს საყვარელ წამყვანად რჩება. ლოს-ანჯელესში სატელევიზიო პრემია ემის დაჯილდოება გაიმართა. 71 ცერემონიალზე გამარჯვებულები 27 სხვადასხვა ნომინაციაში გამოავლინეს. სპეციალურ სტუმრებს შორის, რომელთაც თავის საღამოზე მოიყარეს, მომღერალი ჰოლზიც იმყოფებოდა. წითელ ხალიჩაზე 24 წლის ლამაზმანი ლიბანელ-ამერიკელი დიზაინერის რამი კადის კაბით წარდგა. მაიკროსოფტის თეატრის სცენიდან ახალგაზრდა შემსრულებელმა პატივი წელს გარდაცვლილ მსოფლიო ვარსკვლავებს მიაგო. მან სინდი ლუპერ ის ჰიტი Time After Time შეასრულა. ცნობისთვის Time After Time სინდი ლუპერის სადებიუტო სტუდიური ალბომის She's So Unusual მეორე სინგლია. სიმღერა 1984 წლის 27 იანვარს გამოვიდა.